მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ოქროს ბორბალი, ტარო ოქროს ბორბალი. ძალიან მიყვარს ეს ტარო თავის ოქროს ფერებში და მზიან ფერებში, ნახეთ როგორია. აი. და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ რაზე? ვისაუბრებთ თქვენს ცხოვრებაში მომხდარ მოვლენებზე, წარსულში, აწყოში და მომავალში. Რაც იყო წარსულში, რაც არის ახლა და რაც იქნება მომავალში. Ვნახოთ ერთი, შევხედოთ, გადავხედოთ. Შევიხედოთ ტაროს საშუალებით თქვენს წარსულში. Მიმდინარეობს ტაროს გაშლა საჯაროდ. Და რა თქმა უნდა, მე გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ახლა ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ამდენდას თქვენ ერთი კი არ ხართ, არამედ ბევრი ხართ. 15000 ადამიანი ხართ. Ეს ვიდეო შეიძლება მოიაროს 15000 ადამიანმა და კიდევ მეტმა. 16000 ადამიანმა. Რამდენადაც აბა გადახედეთ, ჩვენი არხი უკვე თითქმის გამოწერილი აქვს 16000 ადამიანს, რისთვისაც ეხლა მადლობა უნდა გითხრათ თქვენ, ჩემო კარგებო, რომლებიც აი ამ 3 წლის მანძილზე მომყვებით დღემდე. Და უკვე 16000 ადამიანი ვართ ჩვენ ამ ჩვენ საერთო ტაროს არხზე. Თქვენი წყალობით ჩვენი არხი მოდის დღემდე, ფრიად წარმატებული. Da, ბევრ ადამიანს აბედნიერებს. Ესე იგი, დღეს რაზე ვსაუბრობთ? Ვსაუბრობთ თქვენს წარსულზე, თქვენს აწყოზე და თქვენს მომავალზე. Ნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს წარსულს, თქვენს აწყოს, თქვენს მომავალს. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Მოახდინეთ. Აი ესე. ჩაიფიქრეთ. Რაც არის თქვენი საფიქრალი ეხლა ყველაზე მეტად ინტენსიურად რაზედაც ფიქრობთ. Ნახოთ ეხლა რა ხდება, აბა ნახოთ რა ხდება. Ნახოთ, ნახოთ რა ხდება. Თქვენი აწყო როგორ ხედავთ ეხლა? Ამოვყაროთ რამდენიმე არკანი. 2 3 იყოს კიდევ 2 დავამატოთ. ვისაუბროთ, გავერთოთ, გადავაყოლოთ გული, გავშალოთ საკითხები. თქვენი აწყო. თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი შვილი. კეთილი, ქველმოქმედი. აი გულს რა მოიღებთ და რომ ისცემთ ადამიანს რაღაც, აი ისეთი. ქველმოქმედი, დამხმარე. ადამიანი რო შემოგჩილებთ რაღაცას და უარს რო ვერ ეტყვით. Ეს არის სუფთასულის ადამიანი, სამყაროს ძალიან უყვარხართ. Და თქვენ რო გონიათ, რომ რაღაც ვერ მიდის ისე კარგად საქმე, როგორც თქვენ გინდათ, ამ დროს თქვენ სამყარო გაგვერდებათ. გაგვერდებათ თქვენს გაძლებას, თქვენს მოთმინებას და გიმზადებთ ბონუსებს, სიხარულს, ბედნიერებას, რომ ეს თქვენ გეჩქარებათ, სამწუხაროდ გეჩქარებათ, მაგრამ ნახეთ, რაც არის საჭირო თქვენ ცხოვრებაში, აი ეს განსაცდელი უნდა გაიაროთ. Თქვენი სულიერი განვითარებისთვის რაც ხდება, ის არის თქვენთვის, როგორც სულის წამალი. აი ესე მიიღეთ. მეორე. აი ნახეთ, თქვენ ჩახართ ეს ძალა, გაძლიერებული. თქვენს გვერდით ვიღაცა არის. ძლიერის ქესის წარმომადგენელი. Ან სიტუაცია, რომელიც გაძლიერებთ, ესეა? სიტუაცია გაძლიერებთ და თქვენ ამ სიტუაციით ხართ გაძლიერებული. Ან ძლიერის ქესის წარმომადგენელი კიდე ვიმეორებ. მამაკაცი. Ნახოთ. თქვენკენ მოდის რა? ბედნიერება. აი. მოქრის, კი არ მოდის, მოქრის ბედნიერება. აი ეს არის ზუსტად დამსახურებული თქვენთვის ეს ბედნიერება, რასაც ელოდებოდით ამდენხანს და არის გზაში მომავლიდან. აი ნახეთ, ყველანაირი პრობლემა ამის მერე დაიხევს უკან. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. პრობლემები, რომლებიც აქამდე გიტევდნენ, უკანიხევენ. თქვენ ჩახართ გაძლიერებული და აი შვებით რო ამოისუნთქავთ. თქვენი ჩანაფიქრი რა არის? Რაც არის. ზოგს ბინის ყიდვა უნდა. ზოგს დაოჯახება სურს, ზოგს დედობა სურს, ხო? სხვადასხვა ჩანაფიქრები აქვთ ადამიანებს. ზოგს ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ზოგს ის, ზოგს ის. აი აქ ჩანხართ თქვენ, რომელიც იმარჯვებთ თქვენს ჩანაფიქრებზე, თქვენს პრობლემებზე. მე5
თავდება თქვენი ნერვიულობა. Certul este mevat că ești nerviul vas rog. Romelit am de caz guzgi jamdat, sulzgi jamdat, nervepski jamdat. Nahet, ai ramhela zamovida. Tasebist uzi. Tasebist uzi. Tkveni ahtovaneba, tkveni siharuli. Sazgrebs ajarbeps. Da, acțiuns pedinire. Pa. Da, sau broptrazem. Girkidev atzmgoze. Atzmgoze romelit gadava momaval și nela nela rogos gradienti ise. Vnahot eclam. Tkveni, odit, mama valze gada vide tut arsulze, tiorisit uit, arsulze vila paragot. Modit arsulze, apa vnahot, tkveni arsulze, romelic, roit uian, i oragat snairi, taranairi, apa vnahot erti, rasit uit staro. Tkveni arsulze, akac, amovot, huti arcani, erti, ori, Sami, otri, huti. Arsuli romelic, ugă, arsulșia, ho? Da, srule bulia, ugă, zambavi. Da, srule bulia, ai nahet, mama ca si scrida în gulist, chivili, nerviuloba, ai chans, nahet, chans. Mama ca si an situații, smhaidan, gulist, chivili, da, nerviuloba, ui, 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 ca da mi vor da argani. Când am văzut că am ovirat, ai esargani. Acasă se am ovida. Este gît cuven. Cuven chiar zilieri adamianim. Da zilieri, sam arom. Magram răcie, eva mama gat, mama gat. Cuven tu ismoud ania problema. Căci not, ai năcet. Mama gat, cuven scorbașe copila rugurs problema. Es cale bistu isișleba, mama gat sebo, badonebo. Calbatone bisuși șileba, ais gașlar, calbatone bisuși. Mama gazi, tu ești horebași, romelic opila problemist armom șobi, ai nahet, est cu un hart. Calbatone, romelic, mama gazi, mama horeba, ucția, nu ragat, este ucția movneba, ciojoheta, arbitru, iar vaxene, ciojoheta, ar cuinde, ciojoheta, iar cuirdeba. Ciojoheta, ar cuinde, argit horeba, bednirit horeba, șuidit horeba, da harmonia. Magram, ეს არის ცხოვრება, მოკლედ მოხდა თქვენ ცხოვრებაში ასეთი რაღაცა, შემოვიდა პიროვნება, ვერ შეეწყვეთ ერთმანეთს, ვერ შეეწყვეთ ხასიათებით და დამთავრდა ეს ყველაფერი. Ამის მერე ხდება ის, რომ ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან, ასე ვთქვათ, ფარხმალს ყრის და გადის თქვენი ცხოვრებიდან. Თქვენ ჩახართ გაძლიერებული. Აი ზუსტად ეხლა აქედან იწყება უკვე აწყო, რომელზედაც უკვე ვისაუბრე. Ese igi, eset tkveni tsarsuli, romelis dasrulebulia da, dasrula tavisi tsikli, ehla chven nakhot momavali. Ra chans, aba momavalshi nakhot. Ra chans tkvens momavalshi. Nakhot, tkveni momavali. Erti. Ori. Sami. Erti, ori, sami. Ise va camuci de aerogost cu un samarus sau areli șvili. Pirovneba, pirovneba camuci ta ehla, tu cu inspirat sa gitrepsi, romet sa da ganeri ulept, gatva lept, gznobept am dacă au și rebit, a sa getas mehute energetic, mehote energeticul arcului chakras, da sigvarul se tavsica webs rom. Azuhs arcsemt, moglet miecit dro, ipicros dae, da tkven gaagdzelit gza. Tkven gaagdzelit gza, amazi nu nerviulobt, rvianis khmlebichans, amazan dakavshirebit, raga nerviulobt. Ironeba, romelis daiqala am urtiertobisagan, temperamenti aris, tkven sada mas shoris sheutavsebeli, ver unda vxtebodit amas, daiqala ironeba amjobinebs gasvlas. Ცოტა მუხტი დაჩნდეს და გამოშდება ისევ. Ასე რომ თქვენ ნუ ნერვიულობთ. Ეს არის ჩვეულებრივი ფიზიოლოგია. Მიიწით ადამიანს საშუალება ყელში ნუ წაუჭერთ და ნუ მოსთხოვთ რომ სულ მიყარხარ მიყარხარ გეძახოთ. Იქნებ დაიღალა რაც. დაიღალა. Თქვენ არ დაღლიხართ. Ხო, ეხლა ვნახოთ აბა აი აქ ჩანს თქვენი ნერვიულობა ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Სულ ტყუილად ნერვიულობთ, სულ ტყუილად. Pironebas mai este când se gîte gzara aks, akchans gzara aks, e nahit rahteba,
ეს პიროვნება ჩანს თითქოს ვეღარ უძლებს ამ ურთიერთობაზე. თქვენ გადიხართ ამ ურთიერთობიდან, თქვენ ჩახართ გაძლიერებული, რაღაც გამარჯვებული, რვიანის კვერთხებით. Რაღაცა დიდი პერსპექტივა ჩანს თქვენკენ, გამონათება. Გამონათება, აი ნახეთ როგორი გაძლიერება და ბედნიერება ჩანს თქვენკენ. Ოხო, ხო, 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 აი ნახეთ, რვიანის მონეტები, მაგრამ როგორი რაღაცა, აი ცით თქვენი მოქმედება დაგიფასდებათ. Მუშაობთ, იქნება. Არ იმუშავებთ, არ იქნება. Მაგრამ თქვენ მშრომელი ადამიანი ხართ, რაღაც საქმეში ხართ ჩართული, კარიერა მნიშვნელოვანია თქვენთვის და ამიტომ იქნება. Აი ესე. Მომავის ამბავი, ესეთი არის თქვენთვის. Ეხლა ვნახოთ მოკლედ შევეგდოთ პირადი საკითხები მომავალში. Პირადი საკითხები მომავალში და დავასრულოთ. Irați să aici trebuie mama valșii. Irați să aici trebuie mama valșii. Mama vlis irați să aici trebuie chance să se acurt cheveli am ovida. Tu ai niște ziuni parveli. Angeloze vizurul navent. Tu ai stau jachet bazet. Tu ai bedinire bazet. Da, es zvelip irovneba, zvelip irovneba, romulze dați cu un ambob ditrom, uprosulat picrob ditrom, dau jachte bodit, imaze argamova. Არ გამოდის, იმიტომ რომ ეს ადამიანი არ ამართლებს თქვენს იმედებს. Ამიტომ ნახეთ, ჩაანაცვლებს ძალიან კარგი პიროვნება, იმპერატორული ხასიათით, ძალიან სამართლიანი, მტკიცე, ძლიერი. Აი ესეთი პიროვნება გინდა თქვენ. ასეთი. Და არა ისეთი, რომელიც უცბად აიკრავს ნაბადს და გუდანაბადს და გადის ურთიერთობიდან. ისეთი არ გინდათ. ესეთი გინდათ. Პიროვნება, რომელიც გეტყვით, მიყვარხარ და მართლა უყვარხარ. Გეტყვით, არ მიყვარხა, მართლა არ უყვარხა. Იმიტომ რომ ამ პიროვნებას მოტყუება უბრალოდ არ უყვარს. Სერიოზული დამძარი პიროვნებაა. Მოდი ვნახოთ ახლა შემდეგ. Რაზედაც თქვენ ნერვიულობთ, სულ ტყუილია ეს ნერვიულობა, ამიტომ შესანიშნავი ნახეთ, პიროვნებისგან მოდის სიყვარული, გრძნობები, აი ამ პიროვნებისგან. Ჩუმად იტანჯება, აი თქვენზე ჩუმად იტანჯება ქალბატონებო, მე არ ვიცი ვიზე ვსაუბრობ ახლა. Ეს არის საჯარო გაშლა. Აი იფერფლება ამ გრძნობაში. ნახეთ, მიყურებს კიდევაც იმპერატორი ქალი. Აი ეს ხართ თქვენ მისთვის. Იმპერატორი ქალი, ამ ქალისგან ესე ადვილად ვერ გავა მამაკაცი. მამაკაცისთვის ეს ქალი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ არის ჭკვიანი, ლამაზი, ესმით. Da, ეს პიროვნება სერიოზულად მოიაზრებს ამ პიროვნებ ამ ქალბატონს, როგორც თავისი მეორე ნახევარი. Მოგესმით? Ეს და ეს პიროვნება არიან ერთი და იგივე. Ეს არის ხასიათის მახასიათებელი, აი ამ პიროვნების არის იმპერატორული ხასიათის. Და თვითონ ეს პიროვნება წამოდის მონეტების მეფე. მონეტების მეფე. Არა, არა, უკაცრავად თასების მეფე. თასების მეფე. მეფე არა, თასების შეყვარებული ადამიანია. უყარხართ. Აბა ვნახოთ ერთი, დავადასტუროთ კიდევ ერთი ორი არკანით, დავადასტუროთ ეს ბედნიერება და დავასრულოთ. Საუბრობთ რაზე? ტარო საუბრობს თქვენს წარსულზე, აწყოზე და მომავალზე. მომავალზე ჩანს თქვენი, თქვენი მომავალიც კი ჩანს. თქვენ წარმოიდგინეთ არხეინა ბედნიერი საუბარი კი არა და ურთიერთობა. ბედნიერი ურთიერთობა, ცხრიანის აჰ, რა მაგარია. Ნახეთ, ნახეთ რეები ამოდის, შეხედეთ. მომავლის ბედნიერება, სულ წითელი კარტები. სულ წითელი კარტები ამოდის. ნახეთ. ბედნიერი, სუფრა, მეგობრები, ოჯახის წევრები ზეიმობენ, თქვენ ბედნიერი, ისიც ორივე ერთად, ეს ადამიანი, საკურთხეველი. Ნახეთ რა კარტები ამოვიდა, იმპერატორული ძლიერი ხასიათის კაცი. Ძლიერი ხასიათის აი ეს კაცი, აი ესეთი პიროვნება დაგიდგებათ თქვენ გვერდით. Ასე რომ გადასარევი ინფორმაცია, ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის, ჩემო მეგობრებო, ჩატარდა ტაროს საჯარო გაშლა ტაროს არხზე. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ალაიქეთ თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც გნებავთ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599
Huti șvidi șvidi, sami otri sami. Vimeoreb huti tsrat sra. Huti șvidi șvidi, sami otri sami. WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și șegile tami recot. Tami mesijot da, da, od 4 sati da, tkventuis gavshalot, aro. Tkvensave shekhtobze tkvenive chartulobit. Am informații, tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiarakhebuli. Moglet, minda gisurot jamrteloba, bedinireba, kargat opna da khtishetsevna konodet. Momoval shekhvedramde.